მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა კი აგიხსნით და გასწავლით როგორ გავთიშოთ Google-ში კიდევ ერთი არასასურველი პარამეტრი. ის Google-ში აგზავნის ხოლმე თქვენს მონაცემებს და თქვენი ძიების სისტემის მონაცემებს. ანუ რომელ საიტებზე შედიხართ, სად რას წერთ, პაროლებს და ასე შემდეგ. ამისათვის სასურველია რომ გავთიშოთ ეს ორი პარამეტრი. გამომდინარე აქედან დავიცავთ ჩვენს ელემენტსაც, ნაკლებად დაჯდება და დავიცავთ ჩვენს პირად მონაცემებს. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. ამისათვის ხსნით Google-ს, Google Chrome-ს უფრო სწორად და მაღლა მარჯვენა მხარეს ჩვენი იარლიკი იქნება, ნუ სამი წერტილი. აგერ გაჩვენებთ. 1 Google Chrome-ის მორგება და კონტროლი. აი, Google Chrome-ის მორგება და კონტროლი. ხსნით ამას. ამომხტარი ფანჯარა. დაბლა სქროლავთ და გვინდა პარამეტრები. კნოპკა პარამეტრები. აგერ პარამეტრები. შევდივართ აქ. გიორგი პეტრიაშვილი. და Google სერვისები. პირველი არის ჩვენი გიორგი პეტრიაშვილი. სახელი და გვარი, ანუ და მეილის სახელი და შემდეგი არის Google-ის სერვისები. შევდივართ აქ. Chrome-ის ფუნქციებისა და წარმადობის გაუმჯობესების ხელშეწყობა. ავტომატური აგზავნის Google-ში გამოყენების სტატისტიკასა და შეცდომების ანგარიშებს. გამორთული. აი, გამორთული. ვთიშავთ ამას, თუ თქვენთან ჩართულია და შემდეგი პუნქტი. გააუმჯობესეთ ძიებები და ვებსაიტების დათვალიერება. Google-ს უგზავნის თქვენ მიერ მონახულებული გვერდების ურლებს. გამორთული. Переключатель. 3 ის. ესეც გამორთულია. ანუ აი ამ ორ პარამეტრს ვთიშავთ. მადლობა ყურადღებისათვის.